დილამშვიდობისა, მინდა გითხრა, რომ ძალიან საინტერესო ადგილზევი მყოფებით. ეს არის ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფოიე, სადაც გამოფენილია მომავალი მედიკოსების ნამუშევრები, რომლებზეც ასახულია მედიკოსების ცხოვრება მთიან აჭარაში, სოფლის ექიმების ცხოვრება. ეს ფოტოები შინაარსობრივადაც და ტექნიკურადაც არის საკმაოდ მაღალ დონეზე შესრულებული და ბუნებრივია პირველი კითხვა, რაც თქვენც დასვით და მეც გამიჩნდა, არის ის, ვთქვათ, რა კავშირია მედიცინასა და ფოტოგრაფიასთან. Შორის, რატომ გადაწყვიტეს სტუდენტებმა ფოტოებზე აესახათ ეს ყველაფერი? ამის შესახებ ჩვენ დეტალურად მოგვიყვება უკვე პროექტისა და დღევანდელი გამოფენის ორგანიზატორი მაკა მაღლაკელიძე. მაკა, რატო გადაწყვიტეთ, რომ სტუდენტები ჩაგერთოთ ფოტოგრაფიაში? მათ საკმაოდ დატვირთული სასწავლო რეჟიმი აქვთ, პარალელურად ფოტოგრაფიაც ბუნებრივია მოითხოვს დროს, მე რამდენადაც ვცით, თქვენ სპეციალურ კურსებიც კი გაატარეთ ამისთვის. რას ისახავს ეს პროექტი მისნათ, რა გინდათ თქვათ ამით და რითი წაეხმარება ეს პროექტი მომავალ მედიკოსებს? დიდი მადლობა, მოგესალმებით ყველას. პეტრე შოთაძის თბილისის სამედიცინო აკადემიაში ზოგადად დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ მედიცინის და ხელოვნების თანხვედრას. იმიტომ რომ ხელოვნების საშუალებით სტუდენტებში, მომავალ მედიკოსებში, ისეთი უნარების კულტივაცია არის შესაძლებელი, როგორიც არის ემპათია, სხვა პერსპექტივის დანახვა, კომუნიკაცია ადამიანებს შორის. სწორედ ამიტომ შარშან განვახორციელეთ პირველად ტრანსდისციპლინური ხასიათის სოციალური პროექტი, ასე დავარქვით სოფლის ექიმის 6 დღე, რომლის ფარგლებშიც 6-მა სტუდენტმა 2 თვის განმავლობაში ძალიან დეტალურად შეისწავლა ფოტოგრაფიის საფუძვლები, ფოტოგრაფ ლელი ბლაგონ-რაბოვასთან ერთად, ისევე როგორც წერის და თხრობის ტექნიკა. და შემდგომ უკვე 1 კვირის განმავლობაში მაღალმთიან აჭარაში აკვირდებოდნენ და ფოტოფილზე აღბეჭდავდნენ თავიანთი მომავალი კოლეგების, სოფლის ექიმების ყოველდღიურობასთან. სოფლის ექიმები თქვენობა ჩემს უკეთ იცით, ბევრად უფრო რთულ პირობებში მუშაობენ და უწოდ რაღაცა საოცარი სირთულეების გადალახვა. და ამ პროექტის მიზანი იყო სწორედ ამ მათ შესახებ ცნობიერების ამაღლება ფართო საზოგადოებისთვის, მათი სახის და ყოველდღიურობის გამოტანა და რა თქმა უნდა ჩვენს სტუდენტებში სამედიცინო პროფესიონალიზმის კულტივაცია. Это რაც მთავარია, ეს პროექტი არ მთავრდება, აქ გრძელდება. წელს უკვე ვაპირებთ, რომ გურიაში განვახორციელოთ იგივე ტიპის პროექტი და უკვე იქაური ეკიპაჟი. რა ხარ აგრძელებთ, ესე იგი ამან მოგცა გარკვეული შედეგი. აი, რა შეგიძლია თქვათ, რა შეიძლება სტუდენტებმა იმ 6 დღიანი, ასე ვთქვათ, ფოტოსესიების შემდეგ, რაც იყო მთიანი აჭარა? ალბათ თვითონ სტუდენტები უკეთესად მოგითხრობენ მაგის შესახებ. მაგრამ თქვენი თვალით? ჩემი თვალით ბევრად უფრო დაკვირვებულები გახდნენ, ბევრად უფრო დაინახეს, რომ ექიმის რეალობა არ არის ის, რასაც ჩვენ თქვა დიდ ქალაქში, თბილისში ან სხვაგან ვხედავთ. და ჩემი დაკვირვებით რაღაცა სხვანაირი ინსპირაციაც გაუჩნდა და იდეალიზმი თავიანთი პროფესიის მიმართ. მაგრამ თვითონ გეტყვენ ალბათ უკეთ. აუცილებლად, ჩვენ აუცილებლად გავისაუბრებთ უშუალოდ უკვე პროექტის მონაწილე სტუდენტებს, სტუდენტებს, რომლებმაც შექმნეს ეს ძალიან კარგი და საინტერესო ფოტოები. მარიამ ჯორბენაძე და მარიამ მამისეიშვილი იქნებიან ჩვენი სტუმრები. მარიამ, რა შეგიძლია თქვა, როგორია სოფლის ექიმის ცხოვრების 6 დღე მთიან აჭარაში? მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში ვიტყვი, რომ ამ პროექტმა ძალიან კარგად დამანახა თუ როგორი კავშირია ხელოვნებას და მედიცინას შორის და ფოტოკამერის საშუალებით ჩვენ აღვბეჭდეთ და დავაფიქსირეთ ისეთი დეტალები, რასაც ესე შევიარაღებელი თვალით ვერ დავინახავდით და დავაკვირდით ექიმ პაციენტის ისეთ საოცარ ურთიერთობას და ამ კადრებზეც ძალიან კარგად ჩანს თუ როგორი ემპათია მათ შორის, როგორი ზრუნვა იგრძნობა, როგორი თანაგრძნობა და სიყვარული, რაც ყველაზე მთავარია და რაც ასევე ძალიან მახარებს, ის არის, რომ ჩვენ ამ ექიმებთან დღემდე გვაქვს კონტაქტი და გვაერთიანებს სამომავლო გეგმები. ჩემთვის ეს იყო ძალიან საოცარი გამოცდილება და როგორც მომავალი ექიმისთვის ძალიან დიდი მოტივაციის წყაროც. აი, რომელი კადრი დაგამახსოვდა როგორც ამ შემთხვევაში ფოტოგრაფს, რომელიც წარმოგიდგება ხოლმე თვალწინ ხულად? ყველაზე მეტად დამამახსოვრდა, როცა ერთ-ერთი ბებო გამოვიდა სახლიდან, ძალიან ცუდი ამინდი იყო, ტალახიანი და ამ ბებოსთან ერთად ექიმმა ხელი გაუყარა ესე მხარში და აი ზუსტად ეს კადრია, ჩემთვის ყველაზე საყვარელი ეს კადრია და ზუსტად იგრძნობა ამ კადრით, როგორი სიყვარულია მათ შორის და როგორ არიან ერთმანეთის იმედები, როგორც პაციენტისთვის ექიმი, ასევე ექიმისთვისაც პაციენტი. ეს ყველაფერი იყო ორმხრივი.
გვაქრევი და ძალიან სასიამოვნოც. მადლობა მარიამ, მეორე მარიამთან გადავინაცვლოთ. მარიამ, თანხმდებით იმაზე, რომ საკმაოდ რთულ პირობებში უწევთ მთიანი ჭარაში და ზოგადად ქვეყნის პერიფერიებში ექიმებს ცხოვრება. აი, თქვენ თუ ხართ ამისთვის მზად, რომ ისეთივე საქმიანობით დაკავდეთ, როგორც ის? მოგესალმებით. პირველ რიგში დიახ, გეთანხმებით იმაში, რომ მიუხედავად იმისა, რომ სამედიცინო სტუდენტები ვართ, ეს პროექტი ზუსტად იმაში დაგვეხმარა, რომ უფრო მეტად გაგვეაზრებინა რამდენად რთული არის რეალურად მედიკოსისთვის თავის ყოველდღიურ ცხოვრება და როგორ გზას გადიან, თუნდაც დაბახულოში ყოფნის დროს დავინახეთ ელემენტარული, როგორი გზის პრობლემა ქონდათ და ასევე როგორ დიდი დრო ეხარჯებოდათ ამ გზის გავლაში. და მე პირადად დიახ, მზად ვარ აბსოლუტურად, რომ მიიღეს ნამდვილად იმ ურთიერთობისთვის, რაც მე დავინახე იმ ექიმ პაციენტის ურთიერთობა. გამდინარე იქიდან, რომ ექიმები, ანუ ექიმებს მიჩნევენ არამარტო როგორც ექიმებს, არამედ რაღაც ოჯახის წევრადაც აღიქვამენ, მეგობრებადაც აღიქვამენ და მეც მზად ვარ, რომ მაქსიმალური გავაკეთო იმისთვის, რომ ადამიანებს დავეხმარო და მით უმეტეს ესეთი ურთიერთობა ჩამოვიყალიბო მათთან. მადლობა მარიამ, ალბათ ძალიან სასიამოვნო მოსასმენია მომავალი მედიკოსებისგან, რომლებიც ამბობენ, რომ ისინი მზად არიან ყველა სირთულის გადასალახად. ეს არ იქნება მხოლოდ ფოტოგრაფიით შემოსაზღვრული საქმიანობა სტუდენტებისთვის, ისინი კვლავ გააგრძელებენ ურთიერთობას მაღალმთიან აჭარაში და ქვეყნის სხვა რეგიონებში მათ მომავალ კოლეგებთან და ისინი უკვე ჩაერთვებიან პრაქტიკულ საქმიანობაშიც. თუ როგორი იქნება ეს მათი პრაქტიკა? მე ჩაგეჩობით, გესმით ჩემი ხმა? მერაბ, დიახ, ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ეს ნაწილი, როდესაც თქვენ მოგვეცით საშუალება, რომ მოგვესმინა ერთი მხრივ პროექტის ორგანიზატორისთვის, ქალბატონი მარიამისთვის, მოუსმინეთ ასევე ორ მარიამს, რომელიც წარმოადგენდა სტუდენტთა ჯგუფს, რომელიც ამ პროექტზე მუშაობდა. ძალიან მნიშვნელოვანია მომავალმა ექიმმა დაინახოს არა მარტო ის პროფესიული ცოდნა, რომელიც მან დამიიღოს, არამედ ის ყოველდღიურობა, რომელიც ახლავს ექიმის საქმიანობას, მიუხედავად გარემოსი, რომელშიც ის აგრძელებს ამ თავის ყოველდღიურ აქტივობას. მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ აი მელანომასთან დაკავშირებული კამპანია რაღაცნაირად დავუკავშიროთ იმ პროექტს, რომელზედაც ახლა თქვენ საუბრობდით. კიდევ უფრო მნიშვნელოვანია იმის ხაზგასმა, რომ ეს პროექტი გულისხმობს კონკრეტული ამოცანის, ანუ დაავადების პროფილაქტიკასთან დაკავშირებული ამოცანის შესრულებას და შესაბამის გასინჯებს იმისათვის, რომ ესა თუ ის პრობლემა და ამ შემთხვევაში მელანომა იყოს, რაც შეიძლება ადრე აღმოჩენილი და მე ეჭვი მაქვს, რომ ქალბატონი მაია სადღაც ახლოს უნდა იყოს თქვენთან. დიახ, ზუსტად აი ამის შემდეგ ჩვენ ვაპირებდით ქალბატონ მაიასთან გადასვლას ზუსტად ამ თემებზე. დიახ, ბუნებრივია, ძალიან მნიშვნელოვანია დაავადების დროული აღმოჩენა, როგორც მე ვიცი, არა როგორც მედიკოსმა, არამედ როგორც პაციენტმა, დიაგნოზი არის განკურნების მთავარი საწყისი. აი, როგორი იქნება პირველ რიგში, რას მოიცავს ეს სკრინინგი, რომ რეგიონებს ქალბატონ მაია და როგორ იქნებიან ამაში სტუდენტები ჩართული? ევრომელონომის კამპანია, ანუ მარტო სკრინინგული პროცესი არ არის, მოიცავს მთელ საქართველოს. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ინიციატივა მთელ სოფლიოში კანის კიბოსა და მელანომის საპრევენციოდ. ტარდება ეს ღონისძიება ყოველწლიურად 1999 წლიდან, დაიწყო ბელგიაში და შემდეგ გავრცელდა ევროპის ყველა ქვეყანაში და 2012 წლიდან საქართველო გახდა ამ კამპანიის წევრი ქვეყანა, კონკრეტულად საქართველოს ფოტოდერმატოლოგიისა და კანის კინეკოს ასოციაციის ორგანიზებით და მას შემდეგ სხვა სტრუქტურებთან თანამშრომლობით ჩვენ ყოველწლიურად ვატარებთ ამ ღონისძიებას. მოიცავს ეს პირველ რიგში ინფორმაციის გავრცელებას კანის კიბოსა და მელანომის განვითარების რისკების შესახებ. აგრეთვე ეს ინფორმაცია ვრცელდება რადიოტელევიზიის საშუალებით, სოციალური მედიისა და ბეჭდური ბროშურების, ანუ დოკუმენტების სახით. და რასაკვირველია, მივაძახით სკრინინგს, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანი არის. ხდება მოქალაქეების უფასო გასინჯვა. ეს ხდება ყოველწლიურად, ესეთი ტრადიცია მაისის თვეში უნდა ჩატარდეს. ევროპაში არის ხოლმე ერთი დღე. საქართველოში ვატარებთ
ვიწყებთ მთელ კვირას, რამე თუ კლინიკები მაქსიმალურად შეეცდონ კომფორტულად მობილიზება და ჩვენ დიდ მადლობას მოვახსენებთ ყველა იმ კლინიკას საქართველოს სხვადასხვა ქალაქში, რომელიც ერთვება აბსოლუტურად ენთუზიაზმის საფუძველზე თავის ექიმებთან ერთად და მონაწილეობენ უფასო გასინჯვებში. ვატარებთ რამას 2012 წლიდან შევძელით გარკვეული ცვლილების შეტანა. საქართველოში კანის კიბოსა და მელანომის ინციდენტობა არ არის მაინც მაღალი სხვა ქვეყნებთან შედარებით, თუმცა საქართველოს სამხრეთული ქვეყანა არის. მაგრამ აღმოჩნდა, რომ მოგვიანებითი სტადიები არის ძირითადად დაფიქსირებული. ანუ ეს იმაზე ხარ მეტყველებს, რომ თქვათ მოსახლეობას კიდე უფრო მეტი ინფორმაციის მიწოდება სჭირდება. აი, რამდენ 2012 წლიდან დღემდე საკმაოდ ბევრი წელია გასული, აი რამდენად იცვლება ცნობიერება ამ მიმართულებით ადამიანების საქართველოს. ნამდვილად გეტყვით, რომ შეიცვალა, რამე თუ უმეტესობა ექიმების მართ რასაკვირველია პრაქტიკოსები და შეიცვალა მომართვიანობის თავისებურება, ანუ ადრე 2012 წლამდე იშვიათად, რომ მოიკითხა პაციენტ მხოლოდ კანის გასაცინჯად რაღაცა ახალი საეჭვო წარმონაქმნის შესახებ, თუ ის არ მიიღებდა რაღაც განსაკუთრებულად მნიშვნელოვან ფორმას და ზომას. ხოლო 2012 წლის შემდეგ რასაკვირველია, ნელ-ნელა ჩვენ გვინდა უფრო ტემპი კარგი და უფრო უკეთესი იყოს ეს ყველაფერი. გარდა იმისა, მოდიან ხოლმე ხალების გასასინჯად. უნდა მოგახსენოთ, რომ მელანომა, რომელიც არის კანის კიბოს, ანუ კანის ამთვისებიან სიმსივნეებს შორის ყველაზე პროგრესირებადი და სწრაფად მზარდი და შესაბამისად სახელიც იმიტომ ქვია ამ კამპანიას მელანომა და არა მხოლოდ კანის კიბო. და აქ მნიშვნელობა აქვს, რომ სწორედ აი ადრეულ სტადიაზე ამ დაავადების აღმოჩენას აქვს ის მნიშვნელობა, რომ პრაქტიკულად განკურნებადი არის ეს პაციენტი. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამ საქმიანობას სტუდენტებთან ერთად წარმართავთ, რამდენადაც მე ვიცი. ასე რომ, როგორც გითხარით, ძალიან საინტერესო ადგილზე ვიმყოფები, აქ გამოფენა 12 საათზე გაიხსნება და მისი ნახვის საშუალება, უშუალოდ სტუდენტებთან გასაუბრების საშუალება ექნებათ, როგორც ბათუმის უნივერსიტეტის სტუდენტებს, ასევე უშუალოდ მედიკოსებს და ყველა დაინტერესებულ პირს.